თავის მხრივ ეს ხელისუფლება, ეს სახელმწიფო, თურქეთის სახელმწიფო, ჩვენ რომ გვიგზავნოს დიდგორობის დღესასწაულს, ერთი უნდა ნახოთ, ჩემო მეგობრებო, როგორი პომპეზურობით აღინიშნება ჩვენს ისტორიულ ტაო-კლარჯეთში, ჩვენს შავშებში, ართვინში, ტაო-კლარჯეთში ოკუპანტებისგან განთავისუფლების დღე დაარქვეს ამას. სიტყვა ქართველს არ ხმარობენ, ოკუპანტებისგან განთავისუფლებას უწოდებენ. 1921 წელს ქემალისტურმა თურქეთმა კარგად მოგეხსენებათ დაიკავა დამოუკიდებელი საქართველო, როდესაც დაემხო 1921 წელს დაიკავეს ეს ტერიტორიები, სადაც ჩვენ ვიყავით და ჩვენი იურისდიქცია ვცელდებოდა. და ესე იგი ყოველწლიურად 7 მარტს ართვინში აღინიშნება ეს დღე. იქ არის გამოფენილი სურათები ქართველ ოკუპანტებზე გამარჯვების დღეთ არის. ქართველებს კიდე თქვენ მეორებ იკავებენ თავს, მაინც ქართველები რო ახსენონ, მაგრამ შიგადაში გამოურევენ. იქ მონაწილეობს ართვინის მერი, სამხედრო გენერალიტეტი, ჩირაღდნები ცვლილებები ეწყობა, ხალხი გამოსულია ქუჩაში. რისი დიდგორობა, ჩვენ რო იქ სადღაც დიდგორის ველზე მივალთ და რაღაცა ვიღაცა საკონცერტო ნომერს დადგამს და მერე წამოვალთ იქიდან, აქ მთელი ქალაქი დღესასწაულობს, კიდე შეხვედრები არის. ჩვენ ესე სამარცხვიროთ რომ დღესასწაულობთ და ვერც გაიგებ, მივალთ იქ კაცშვილი რო ვერ გაიგებს. ისინი აღნიშნავენ ამას პომპეზურად, აღნიშნავენ დიდი ენთუზიაზმით და ამას უსვამენ ხალხს და თან იქ ამ საუბრისთვის ახსენებენ, იქ ბათუმსა და ქობულეთსაც ახსენებენ, რომ აი ეს ტერიტორიებიც სამწუხაროდ ვერ განმათავისუფლეთ ქართველი ოკუპანტებისაგან. აი წარმოგიდგენთ ახლა ამის ნათელ დამადასტურებელ მტკიცებულებას, თუ როგორი შემართებით აღნიშნავენ ართვინში ქართველებზე გამარჯვების დღეს და აი განთავისუფლების დღეს, ქართული მიწების განთავისუფლების დღეს თურქები. İstiklal mücadelesi, vatanı canlarından üstün tutan, kahramanlıklarıyla tarihe mal olan tek harf. Bir ülkenin işgal edilmesi ve onun mücadelesi her... Şavşat'taki kutlamalar kaymakamlık önündeki Atatürk anıtına çelek sunulmasıyla başladı. Saygı duruşunun ardından İstiklal Marşı okundu. Kaymakam Emre Yalçın da tebrikleri kabul etti.